და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. ანაკლიის ხმაწყლოვანი პორტი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი თემა, ასევე სახელმწიფოსა და კონსორციუმის ურთიერთობა, თუმცა ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, მინდა კითხოთ თქვენი სამინისტროს მიერ ბიუჯეტის შესრულების საკითხზე. თქვენი სამინისტროს მიერ განხორციელებული პროექტები მნიშვნელოვანია, დამოკიდებულია სხვადასხვა ბიზნეს კომპანიების განვითარებაზე. პირველი 6 თვე რო შეაფასოთ ბიუჯეტის შესრულების. დღის მდგომარეობით ჩვენ დაახლოებით 9 მილიარდი ლარის ათვისება გვაქვს, ანუ 9 მილიარდი ლარის ღირებულების სამუშაოები არის უკვე შესრულებული, რაც წინა წელთან შედარებით არის დაახლოებით 150 მილიონი ლარით მეტი. 6 თვის შედეგები გვექნება 6 თვის დასრულების შემდეგ, მოგეხსენება ჯერ კიდევ თვის ბოლომდე გვაქვს დრო, თუმცა რა თქმა უნდა აღსანიშნავია ის, რომ პროექტების შესრულების დინამიკა ნამდვილად შეცვლილია, გაუმჯობესებულია და ამ ნაწილში მე ცალკე მინდა გამოვყო, რა თქმა უნდა, ის პროექტები, რომელიც არა მხოლოდ სამინისტროს, არამედ ცენტრალური ხელისუფლების დაფინანსებით, მათ შორის ჩვენი სამინისტროდან გასული თანხებით ადგილობრივი თვითმმართველობებიც ასრულებენ. ეს არის დამატებით კიდევ ის თანხები, რომელიც მათ ბიუჯეტში აისახება. ეს დაახლოებით 500 მილიონი ლარის ღირებულების პროექტებია, რომელიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ხორციელდება უშუალოდ მუნიციპალიტეტების მიერ. აქაც დაახლოებით 85 მილიონი ლარის სამუშაოები დღის მდგომარეობით არის შესრულებული და გარკვეული პროექტები უკვე მათ შორის დასრულებულიც კი არის. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი სხვადასხვა მემართულების პროექტები გვაქვს. იცით, რომ ჩვენ მართავთ როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტებს, საერთაშორისო მაგისტრალებიდან დაწყებული სოფლის გზებით დასრულებული, ასევე წყალმომარაგების სისტემები გვაქვს, ისევე როგორც ქალაქების და მთელი ქალაქების, მაგალითად ქუთაისი, ჭიათურა, მსგავსი ქალაქების წყალგაყვანილობის სისტემების გამართვა, მაგრამ რა თქმა უნდა, გვაქვს ასევე რეგიონულ დონეზეც პროექტები და ბევრი პროექტი, რომელიც მათ შორის ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას ემსახურება, ანუ კონკრეტულად ტურისტულ ინფრასტრუქტურაზეა საუბარი. ამ თვალსაზრისით ბიზნესისთვის საინტერესო რა შეიძლება იყოს? შეგვიძლია კონკრეტულად საინტერესო პირველი ხო ბიზნესისთვის ალბათ საინტერესოა კომბინაცია ხო ამ ინფრასტრუქტურის, ერთია რომელიც არის ქვეყანაში ზოგადად ინფრასტრუქტურის განვითარება, მათ შორის მაგისტრალური გზების, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ტურისტი მოვახვედროთ არა 4 საათში, არამედ ან 8 საათში, არამედ ბევრად უფრო ნაკლებ დროში, რაც ზრდის ვიზიტორთა რაოდენობა სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ როდესაც ვსაუბრობ ტურისტულ ინფრასტრუქტურაზე, მაგალითისთვის, ახლა ჩვენ იცით, რომ შარშან კობი-გუდაურის საბაგირო გზა დავასრულეთ, რომელიც ხსნის ახალ სივრცეს პრაქტიკულად კობის განვითარების შესაძლებლობა გაჩნდა მთლიანობაში, ახალი ადგილი, ახალი სივრცეა, რომელიც მანამდე ტურისტული თვალსაზრისით ნაკლებად საინტერესო იყო. ასევე გვაქვს მცირე პროექტებიც, რომელიც მაგალითად ბაკურიანში ასევე ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელიც უბრალოდ გაუმჯობესება იმ არსებული რეალობის, რომელიც გვაქვს, საზოგადოებრივი პარკინგები, ვიზიტორთა ცენტრები, ტურისტულ მათ შორის ძეგლებთანაც, მაგალითად ნიკორწმინდაში მალე დასრულდება ასევე იმ პატარა ცენტრის მოწყობაც, თუნდაც პატარა მაღაზია გაჩნდება და ასე შემდეგ. ანუ პროექტების დიაპაზონი გვაქვს ძალიან ფართო, როგორც მოგახსენეთ, დაწყებული 10,000 ლარიანი პროექტიდან დასრულებული მილიარდი ღირებულების პროექტებით, მაგრამ ასეთი პროექტები, რომელიც უშუალოდ რეგიონებში, ასეთ როგორც კობის მსგავსი პროექტები არის ძალიან ბევრი. გარდა ამისა, ჩვენ ასევე გვაქვს გამიზნული უშუალოდ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი აქტივობა ასევე ძალიან მიმართულია იმაზე, რომ ინკლუზიური ზრდა უზრუნველყოთ. ხო, რა არის ინკლუზიური ზრდა? პირველ რიგში არა მხოლოდ ეკონომიკურ ცენტრებში, არამედ იქ, სადაც რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში იმ ახალი მოზიდულობის წერტილების შექმნა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ჩავიდეს ტურისტი, შესაბამისად გაჩნდეს თუნდაც მცირე საოჯახო ბიზნესი. მაგალითისთვის რომ მოგიყვანოთ, ეს არის თუნდაც ონში დავაანონსეთ ონის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის შექმნა, რომელიც გახდება ეროვნული მუზეუმების ქსელის ნაწილი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ უშუალოდ ონში ამის გამოც უკვე ჩავარდა. რა სტადიაზეა ეს კონკრეტულად? ეს ამ ეტაპზე უკვე გამოცხადებული გვაქვს ტენდერი მშენებლობისთვის, ანუ პროექტი არის შესრულებული, საპროექტო დოკუმენტაცია, შესაბამისად უახლოეს მომავალში უნდა ველოდოთ უკვე ამ სამუშაოების დაწყებას. ასევე გვაქვს დაანონსებული მესტიაში ლაღამის უბნის, ეს არის ახალი უბანი, ამ უბნის რეაბილიტაცია, შესაბამისად
რა თქმა უნდა, ეს არის ასევე შესაძლებლობა არა მარტო მსხვილი და დიდი ბიზნესისთვის, რომელსაც მზარდი ნაკადი ეყოლება უკვე მესტიაში, არამედ და პირველ რიგში, რაც ჩვენი როგორც უკვე რეგიონული განვითარების სამინისტროს ფუნქციაც არის, რომ ხელი შეუწყოთ უშუალოდ რეგიონების განვითარებას და ასეთი ტიპის პროექტები აძლევს საშუალებას ადგილობრივ მოსახლეობას გახსნას საოჯახო სასტუმრო, გახსნას პატარა მაღაზია, რომელიც აი ინკლუზიური ზრდას ანუ საბოლოო ჯამში ინფრასტრუქტურის სამინისტრო, როგორც ერთ-ერთი მსხვილი შემწყიდველი, ყალიბდება ზოგადად ქვეყანაში პოლიტიკის ჩამომყალიბებლად და განხორციელებლად არა მხოლოდ მსხვილი შემსრულებლებისთვის, ხო? აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საშუალო ბიზნესი, საშუალო დონის ბიზნესიც მაქსიმალურად ჩართული იყოს, როგორც უშუალოდ პროექტირებისა და მშენებლობის ნაწილში, არამედ უშუალოდ ბენეფიტების მიღების ნაწილში. კონკრეტული ბენეფიტების მიღების ნაწილში. მოგეხსენება ჩვენ ვართ მთავრობის წევრი, ერთ-ერთი სამინისტრო, რომელიც პოლიტიკაც, რა თქმა უნდა, შეჯერებულია სხვა უწყებებთან და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ აი ესეთი ტიპის საოჯახო და რეგიონის განვითარებაზე ორიენტირებულ მცირე პროექტებზე, აქ ჩვენ ყოველთვის თანამშრომლობთ და გვახსოვს, რომ ჩვენ გვაქვს საწარმოო საქართველოს კომპონენტი, თუნდაც იმ საოჯახო ბიზნესის განვითარებისთვის, მათ შორის კომპლექსურად შეიძლება გადაწყვეტილებები მიღებული იქნას. და გარდა ამისა, ახლა ჩვენ მცირე პროექტებზე ვისაუბრეთ, რომელიც ძალიან ხშირად ესეთ ყურადღების მიღმა არჩება ხოლმე, რადგანაც დიდ პროექტებზე, დიდ ბიზნესს, მსხვილ ბიზნესს უფრო დიდ პროექტები აინტერესებს ხოლმე, თუმცა მე მინდა აღვნიშნო, რომ ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროს როლი ხო ბიზნესთან ურთიერთობაში და ბიზნესის განვითარებაში. აქაც ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენი პროექტები როგორ უწყობს ხელს ამა თუ იმ რეგიონის განვითარებას, ან ინფრასტრუქტურულად როგორ მდიდრდება, ვითარდება რეგიონი, რასაც შემდგომში მოყვება უკვე ცოტა უფრო მსხვილი ინვესტიციები, თუნდაც სასტუმრო სექტორში, ან მაგალითად წარმოებებთან, ჩვენ გვაქვს ასევე მსოფლიო ბანკის დაფინანსებით საჯარო კერძო პარტნიორობისთვის გათვლილი პროექტი, სადაც ჩვენ შეგვიძლია მივიყვანოთ ინფრასტრუქტურა უკვე არსებულ ბიზნესთან, მათ შორის წარმოებასთან, ისევე როგორც სასტუმრო. ქართული ინტერესის ცენტრები შეიძლება. და რა თქმა უნდა, ეს არის სამშენებლო ბიზნესი მთლიანობაში, რომლისთვისაც როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც წლევანდელი ბიუჯეტი მხოლოდ 2 მილიარდ ლარს აჭარბებს, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე ის კომპანიები, რომლის ძირითადი ბიზნესი არის მშენებლობა, პროექტირება, მშენებლობასთან დაკავშირებული და მთელ ამ ციკლთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა და აქაც ძალიან ბევრი ცვლილება განვახორციელეთ უკვე ამ 1 წლის განმავლობაში, კერძოდ ჩვენი აზრით, ბევრად უფრო გავხსენით შესყიდვების და კონკურენტულ არიანობას, უფრო შეუწყეთ კონკურენციას, უფრო შეუწყეთ ხელი, რაღაც ერთგვარი სტანდარტები დავამკვიდრეთ, რომელიც ერთია ყველასთვის და შესაბამისად აი ესეთი კომუნიკაციითაც მათ შორის ბიზნესთან წინასწარ ინფორმირება მათი იმასთან დაკავშირებით თუ რა პროექტები გველის უახლოეს მომავალში ეს რა თქმა უნდა საშუალებას ამ ბიზნესსაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს წინასწარი ინტეგრაცია ინფორმირება ბიზნესის იმისთვის რომ მათაც გრძელვადიან პერსპექტივაში დაგეგმოთ. ანუ გაუგმაია ამ ნაწილში ჩვენ წლევანდელი წელი პოზიტიური პროგნოზებით გვაქვს ბიუჯეტის შესრულების ნაწილში. ძალიან კარგი. მე დაუბრუნდები ნიკას დაანონსებულ თემას, ანაკლიის თემას, მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება ანაკლიის კონსორციუმისთვის 31 დეკემბრამდე იქნას გადავადებული ფინანსური დახურვის პერიოდი. მაყურებლისთვის რომ ძალიან მარტივად გასაგები იყოს. ამ კონტრაქტში სახელმწიფოსა და კონსორციუმს შორის მონაწილეობს ორი მხარე: სახელმწიფო საკუთარი ვალდებულებებით და კონსორციუმი საკუთარი ვალდებულებებით. 4ჯერ მოხდა ვალდებულებების გადავადება. ხალხმაია, რახან ვალდებულებების გადავადების აუცილებლობის საკითხი დგება, ესე იგი რაღაც ვალდებულებები ვიასრულდება. მოდით უფრო კონკრეტულად ვთქვათ, სახელმწიფოს რა ვალდებულება ქონდა და რა შეასრულა, კონსორციუმს რა ვალდებულება ქონდა და რა შესრულდა. ანუ რატომ მოხდა 4ჯერ გადავადების აუცილებლობა, რამ გამოიწვია ეს ვალდებულება, სად ვართ ეხლა? კი ბატონო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გავმიჯნოთ ვალდებულებები და აქ ბევრჯერ და ბევრი მსმენია, რომ აი სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაეხმაროს ინვესტორს, ხო? ანუ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ხელისუფლება ნამდვილად ამ სულისკვეთებით მუშაობს, რომ რა თქმა უნდა, ყველგან იქ სადაც შეგვიძლია, არა თუ არსებულ ინვესტორს, არამედ ინვესტიციების შემოსვლასაც მაგის ნიშანია. რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულება და მიდგომაც ამის ნიშანია, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს ვიცოდეთ თუ რა პირობებით მოხდა, თუნდაც იცით, რომ ინტერესთა გამოხატვის შედეგად იქნა გამოვლენილი კონსორციუმი
გამარჯვებულად, მთავრობის განზრახვა თავიდანვე იყო ინვესტორის მოზიდვა და კერძო ინვესტიციით ამ პროექტის განხორციელება. მიუხედავად იმისა, რომ შემდგომში განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი მსჯელობაა, რომ სახელმწიფოს როლი უფრო მეტი შეიძლება ყოფილიყო ამ პროცესში. თუმცა ასევე ჩვენი ხედვა, ასევე ჩვენი დამოკიდებულება ზოგადად ინვესტიციებთან მიმართებაში და ასეთი ტიპის თუნდაც სტრატეგიული ინფრასტრუქტურის მართვასთან დაკავშირებით და განხორციელებასთან დაკავშირებით არის ის, რომ ეს არის კომერციული პროექტი, შესაბამისად აქ ინვესტორი ბევრად უფრო წარმატებული იქნება ამ პროექტის განხორციელებაში, ვიდრე სახელმწიფო და სახელმწიფომ თავიდანვე თქვა, რომ სახელმწიფოს ამ პროექტში მოგეხსენებათ საკუთრება არ გააჩნია, ანუ სახელმწიფო არის წარმოადგენილი მხოლოდ ერთი ოქროს აქციით, შესაბამისად ეს არის მთლიანად კერძო პროექტი, რომელსაც რა თქმა უნდა ამ პროექტის მნიშვნელობიდან, თვითონ სპეციფიკიდან, მასშტაბიდან გამომდინარე ბუნებრივია სჭირდება სახელმწიფოს მხარდაჭერა და სახელმწიფოს თანამონაწილეობა. მაგრამ რაში გამოიხატება ეს თანამონაწილეობა? სახელმწიფოს ვალდებულება ხელშეკრულების შესაბამისად არის მიწების გადაცემა და გაკეთდა ის, ანუ ჩვენ დაახლოებით 60 მილიონი ლარი სახელმწიფომ დახარჯა მიწების გამოსყიდვაში, მათ შორის კერძო მიწების გამოსყიდვაში და ეს მიწები არის გადაცემული ანაკლის განვითარების კონსორციუმისთვის, რათა ამ ტერიტორიაზე მოხდეს მშენებლობის წარმოება. ჩვენ ამ ნაწილში გვაქვს დარჩენილი კიდევ დამატებით სხვა მიწები, რომლის გადაცემის ვადა იყო უფრო გვიან, ანუ გარკვეული პერიოდის შემდეგ, მას შემდეგ რაც დაიწყებოდა პირველი ეტაპი, პირველი ფაზის სამუშაოები, ჩვენ ანუ ამ ვალდებულების შესრულების ვადა ჯერ არ დაგვიდგა და მზად არის სახელმწიფო განახორციელება. რა თქმა უნდა, მზად არის ამ ნაწილში შეფერხება. ამ ნაწილში შეფერხება სახელმწიფოს მხრიდან შეფერხება არ არის, ის ვალდებულება, რომელიც ამ ნაწილში უნდა ყოფილიყო შესრულებული, ის ვალდებულება უკვე შესრულებულია და შემდგომი ეტაპი, რაც ასევე საჭიროა იმისთვის, რომ პორტის მშენებლობა დაიწყოს, რა თქმა უნდა, იქნება შესრულებული სახელმწიფოს მხრიდან. გარდა ამისა, სახელმწიფოს ასევე აქვს ვალდებულება, რომ მიიყვანოს ახალი გზა და რკინი გზა. აქაც მინდა აღვნიშნო, რომ გზასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სპეკულაცია შეიძლება ვთქვათ და მღელვარება არსებობდა. კი, ბევრია განცხადება, მათ შორის ისეთი ბრალდებებიც კი იყო, რომ ამის სახელმწიფომ გადაავადა და სპეციალურად გააჭიანურა პროექტი, იმიტომ რომ გზას ვერ აკეთებს, ანუ ასეთიც კი მომისმენია. მაგრამ ამ შემთხვევაში რაც უნდა ვთქვათ, რომ პირველი ანაკლემდე მისასვლელი გზა არსებობს, ხო, ეს ვიცით და დღეს მივდივართ იმ რეგიონში, ამ გზას სხვათა შორის სულ ცოტა ხნის წინ ჩაუტარდა რეაბილიტაცია და ბევრად უკეთესი ხარისხის გზა არის, ვიდრე ჩვენი ბევრი საერთაშორისო მაგისტრალი, ჯერჯერობით არსებული, მაგრამ აქ საუბარი გვაქვს ახალი გზის და ახალი რკინიგზის მიყვანაზე. აქ ჩვენ ამ ეტაპზე ვიმყოფებით პროექტირების ფაზაში, რომელიც უნდა დასრულდეს სექტემბერ-ნოემბერში, ოქტომბერში უკაცრავად და შესაბამისად უკვე ჩვენ ნოემბრიდან დავიწყებთ ამ გზის მშენებლობას. სახელმწიფო ვადებში ჯდება. სახელმწიფო ვადებში ჯდება, საკუთარ ვალდებულებებში ის ვადები, რომელიც არის განსაზღვრული, რა თქმა უნდა, ჯობდა რომ ეს პროექტი დაგვეწყო უფრო ადრე. ჩვენი მხრიდან ბევრად უფრო კომფორტულად ვიქნებოდით ამ ვადებში, მაგრამ ამ ვადებში, რა ვადებშიც უნდა იყოს ამ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა, ჩვენ ამ ვადებში ვჯდებით. და მესამე ვალდებულება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, არის 100 მილიონი დოლარის გამოყოფა საპარტნიორო ფონდის მხრიდან, ასევე ანაკლის განვითარების კონსორციუმისთვის, ეს არის სუბორდინირებული სესხი, თუმცა ბანკებიც, თვითონ კონსორციუმიც და ჩვენც ამას ვიხილავთ პრაქტიკულად საკუთარი კაპიტალის თანადაფინანსების ნაწილად. ქალბატონო მაია, ყველა საინვესტიციო ხელშეკრულება, რაც ზოგადად არსებობს ბუნებაში, ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში ფინანსურ სანქციებს ითვალისწინებს. 4ჯერ ვალდებულებების გადავადების დროს სახელმწიფოს მხრიდან კონსორციუმს თუ ჰქონდა წაყენებული რაიმე სანქცია, თუ ესეც ეპატია? ეპატია ამ შემთხვევაში და ბევრი და სხვადასხვა ვალდებულების შეუსრულებლობაზე ან გადავადებაზე იყო მიბმული, მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე თქვენ კითხვაზე რომ გავცე პასუხი, ანუ კონსორციუმის ვალდებულება რა იყო? ანუ პირველ რიგში გამიჯნოთ ის, რომ სახელმწიფოს თავის ვალდებულებები მხოლოდ ეს ნაწილი ჰქონდა და შესაბამისად ყველა დანარჩენი ვალდებულება, რაც პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ კონსორციუმს უნდა მოეზიდა საკუთარი კაპიტალი, ნასესხები კაპიტალი, თუ ეს მას სჭირდებოდა, ესეც არ იყო განსაზღვრული სახელმწიფოს მხრიდან, ჩვენ გვქონდა მხოლოდ ვალდებულება, რომ კონსორციუმს თვითონ უნდა მოეხდინა თანხების მობილიზაცია და დაეწყო პორტის მშენებლობა. რაც შეეხება გადავადებას, რაც ბატონმა იკითხა, დიახ, 4ჯერ უკვე ხდება გადავადება და მიზეზი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ამ პროექტის როგორც კონსორციუმი ამას თავად ხსნის, ასეთი ტიპის რთული ახალი პროექტის, ახალი პორტის მშენებლობის პროექტის დაფინანსების მოზიდვას სჭირდება იმაზე მეტი დრო, ვიდრე ეს თავიდან იყო განსაზღვრული. თავიდან ჩვენ დავიწყეთ პირველი ვადა იყო 2017 წლის 15 აგვისტო.
და როგორც ხედავთ, პრაქტიკულად 2 წელზე მეტი ვადით ხდება ამ პროექტის დაფინანსება. რა თქმა უნდა, ჩვენ სახელმწიფოს მხრიდან ნაწილობრივად და პრაქტიკულად ვიზიარებთ კონსორციუმის ამ პოზიციასაც და ხედავთ, რომ თვითონ უშუალოდ კონსორციუმი რა თქმა უნდა მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაფინანსება მოიზიდოს. გარდა ამისა, 4 საერთაშორისო ბანკთან საუბარი ნამდვილად არ არის მარტივი ამბავი. ალბათ შესაბამისად, ჩვენ აქედან გამომდინარე, სწორედ ეს არის ჩვენი მხრიდანაც ის დამოკიდებულება, რომ ჩვენ ვიზიარებთ იმ პოზიციას, რომ მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველასთვის მთავარი ამ პორტში არის ვადები. ჩვენთვისაც არის მნიშვნელოვანი, ეს არ არის მხოლოდ კონსორციუმის გადავადება, არამედ სახელმწიფოსთვის, როდესაც ჩვენ ამ პორტზე დავიწყეთ საუბარი, 2020 წლის ბოლოსთვის ჩვენ უკვე პირველი გემი უნდა ყოლოდა ამ პორტში. შესაბამისად, ამ ნაწილში ვალდებულების შეუსრულებლობის თვალსაზრისით სწორედ ეს აქვს კონსორციუმის ჯერ კიდევ შესასრულებელი, ეს არის როგორც საკუთარი კაპიტალის სრულად მობილიზება, ასევე ნაცისხები, საინვესტიციო ბანკებიდან კაპიტალის მოზიდვა. ალტერნატივებს რაც შეეხება, რაც თქვენ ბრძანეთ, ალტერნატივები უშუალოდ კონსორციუმს კომერციული რისკების ნაწილში, იცით რომ ბანკებმა უკვე 2018 წლის ბოლოს მოგმართეს ჩვენ იმ თონით, რომ საინვესტიციო ხელშეკრულებაში შეგვეტანა ცვლილებები, ეს არ იყო სახელმწიფოს ვალდებულება. დღეს ის პოზიცია, რომ ჩვენ პრაქტიკულად ნახევარი წინასწარ ეს განსაზღვრული და დათქმული ან დაპირებული, მოდით ასე ვთქვათ, არ ყოფილა. რა თქმა უნდა არ. და ასევე საინტერესო არა არის ალტერნატივა იმ შემთხვევაში, თუ კომერციული რისკების დაზღვევაზე შეთანხმება ვერ მოხდება. კი ბატონო. რაც შეეხება თქვენ კითხვას სანქციების ან სავარაუდების პატიებასთან დაკავშირებით, დაახლოებით 11 მილიონ ლარზე მეტი იქნა უკვე ნაპატიები წინა ცვლილებების დროს, ანუ არ იქნა წარდგენილი სანქციები, რაც ასევე გადაწყვეტილება იყო და შესაბამისად ეს ესეც ხელშემწყობი და შემხვედრი ნაბიჯია. ეხლა ამჯერად უკვე შედარებით ნაკლებ თანხებზე გვაქვს საუბარი, პირობითი პატიება განხორციელდა ეხლაც, მაგრამ მნიშვნელოვანი ამ ნაწილში აი ამ ჩვენი გადავადების დროსაც მე მინდა რომ ასევე ამაზეც მოგახსენოთ, გადავადებასთან ერთად ჩვენ გვაქვს დაწესებული ეხლა კონსორციუმთან შეთანხმებით შუალედური ვადებიც მათ შორის და ჩვენ შეთანხმება არის ისეთი, რომ 2019 წლის 15 აგვისტომდე კონსორციუმმა უნდა წარმოადგინოს სამშენებლო კონტრაქტორთან უკვე გამოვლენილ სამშენებლო კონტრაქტორთან მათ შორის პროექტი, შეთანხმების პროექტი, რომელსაც ასევე შემდგომში უკვე საჭიროებს მთავრობის და ბანკების შეთანხმებას, ასევე 15 ოქტომბრისთვის კონსორციუმმა უნდა წარმოადგინოს როგორც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ასევე უშუალოდ საკუთარი კაპიტალის მოზიდვის ნაწილში თავის ინვესტორებთან შეთანხმებული სესხის გაცემის პირობები. ესეც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ შუალედური ვადები იყოს დაცული, ვინაიდან ეს გვაჩვენებს მათ შორის ამ პროცესის დინამიკას. კონსორციუმი ამბობს, რომ მას საკუთარი კაპიტალი უკვე აქვს. კონსორციუმი ამბობს, რომ საკუთარი კაპიტალის მოზიდვასთან დაკავშირებით და აქვს შეთანხმებები, ანუ პრინციპული თანხმობები იმ ინვესტორებიდან, რომელსაც სურთ ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, თუმცა ამ პროექტის ამ ურთიერთობის შეთანხმება, პირობებზე შეთანხმება ჯერ კიდევ მიმდინარეობს და ხელშეკრულებები, როგორც ასეთი საზღვაო ხელშეკრულებები არ არის. იმ ალტერნატივასთან დაკავშირებით კითხულობდით, ხო? მინდა შეგახსენოთ მაიკ პომპეოს განცხადება, რომელმაც თქვა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პორტს ამის გათვალისწინებით, თუ რისკების დაზღვევაზე შეთანხმება ვერ მოხდა კომერციული რისკების დაზღვევაზე, რა ალტერნატივა აქვს? პირველ რიგში კომერციული რისკების დაზღვევა, როგორც თქვით, ანუ ბიზნესის როლი თავისია, ეს არის სწორად ინვესტიციების მოზიდვა და პორტის განვითარება და ოპერირება და შემოსავლის მიღებაც. აქ როგორც აღნიშნე, სახელმწიფოს აქვს მხოლოდ ერთი ოქროს აქცია, ანუ სახელმწიფო არ არის მონაწილე. ანუ მაია, თქვენ ამ შემთხვევაში სამინისტრო, სახელმწიფო კონსორციუმთან ერთად მოგებაში მონაწილეობთ კონსორციუმის. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ეტაპზე. მოთხოვნა არის, რომ მონაწილეობა მიიღოს სახელმწიფომ ზარალში, ანუ რისკის მართვაში. და სახელმწიფო არ მონაწილეობს მოგებაში. ასე პირდაპირ მოთხოვნა ზარალში მონაწილეობის თაობაზე არ არის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რისკების დაზღვევაზე, მაგრამ საბოლოო ჯამში შინაარსი ეგ არის. ხო, ამ შემთხვევაში ალოგიკურია, ხო? სწორედ აქედან გამომდინარე სახელმწიფომ თავიდანვე თქვა, რომ ჩვენ კომერციულ კერძო ინვესტორის კომერციულ რისკს ჩვენ ვერ დავაზღვევდით და ეს არის საერთო მიდგომა. ლოგიკურიც არის, როცა მოგებაშიც არ მონაწილეობს. მარტო ამაშიც ალბათ არ არის საქმე, აქ არის გამიჯვნა სახელმწიფოს და კერძო ინვესტორის როლი.
როლის, სახელმწიფოს მხრიდან არის დაზღვეული პოლიტიკური რისკები, ფორს-მაჟორის რისკები, კანონმდებლობის ცვლილების რისკები და ასე შემდეგ. ან ყველა ის რისკი, რომელზეც სახელმწიფოს მეტი გავლენა ან უფრო ძლიერი ამ რისკების დაზღვევაში აქ არის, მაგრამ კომერციული რისკებში არის. კომერციული რისკების ნაწილში, რა თქმა უნდა, ალტერნატივა სახელმწიფოსთვის აქ ალტერნატივა პრაქტიკულად არ არსებობს, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ მზად ვართ კონსორციუმს დავეხმაროთ ყველა იმ გარემოს შექმნაში, პარტნიორებთან ურთიერთობაში, ბანკებთან ურთიერთობაში, იმ ბევრ სხვა და იცით რომ ამ მოლაპარაკების პროცესში ბანკებთან ჩვენ პრაქტიკულად ყველა პირობაზე დავთანხმდით, ბრძოლობა გამოვთქვით, რომ ცვლილებებზე წავყვებოდით გარდა კომერციული რისკების დაზღვევისა. ამ შემთხვევაში ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ვჯერა, რომ კონსორციუმი და ბანკები გამოძებნიან და შეთანხმდებიან ამ შემთხვევაში რისკების გაზიარებაც, აქ ბანკებსაც ალბათ უნდა ვნახოთ, რომ ეს საერთაშორისო ბანკები არიან, რომელსაც ასევე მათაც უნდა მიიღო რისკში სესხის გაცემა და ამ შემთხვევაში პროცენტის მიღებაც ხდება. ალბათ ბანკებმაც უნდა დათმობაზე წავიდნენ კონსორციუმთან მიმართებაში და ჩვენ ნამდვილად ვართ ოპტიმისტურად ამ მიმართულებით განწყობილი, რომ ეს არის საკმარისი დრო იმისთვის, რომ ბანკები და კონსორციუმი ამ რისკების გაზიარებაზე შეთანხმდნენ. თუმცა არსებობს კიდევ ევროკავშირის ტრანსპორტის დაზღვევის ფონდები, რაზეც ასევე არის საუბარი, რომ შესაძლოა ევროკავშირი და ევროკავშირმაც პროექტის მნიშვნელობიდან გამომდინარე შესაბამისმა ინსტიტუციებმა მუშაობს კონსორციუმი მოლაპარაკების საწარმოებს. ისევე როგორც საერთაშორისო ბანკებიც ეხმარებიან მათ ამ მოლაპარაკებაში. ანუ ამაზე მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა რა თქმა უნდა, კონსორციუმმა ალბათ შეიძლება სხვა საშუალებებით შესთავაზოს ბანკებს, როგორც რისკების დაზღვევის ნაწილში. შესაბამისად, ჩვენ გვინდა გვჯეროდეს ნამდვილად, რომ ამჯერად იმ ყოველთვის გათვალისწინებით, რომ 2017 წლის 15 აგვისტოდან ხდება კონსორციუმის მხრიდან დაფინანსების მოზიდვაზე მუშაობა, რომ ამჯერად წლის ბოლომდე ეს ვადა იქნება საკმარისი. პომპეოს განცხადება იყო ძალიან საყურადღებო, ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენც ვიცოდით, რომ ეს პროექტს აქვს განსაკუთრებული სტრატეგიული მნიშვნელობა ჩვენი რეგიონისთვის და არა მხოლოდ ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ბანკებისთვისაც, მათ შორის რომ ხედავენ, რომ ასეთი მაღალი დონის საერთაშორისო მხარდაჭერა აქვს ამ პროექტს. ფუთისპორტთან დაკავშირებითაც მინდა გითხრათ, ამ მიმართულებით რა ხდება მით უმეტეს მაშინ, როცა ისინი ამბობენ, რომ 250 მილიონის ინვესტიციას თვითონ განახორციელებენ. როგორია სამი პოზიცია თქვენ თქვით, რომ მხოლოდ გეგმის გეგმაზეა საუბარი ჯერ? კი, ამ ეტაპზე ჩემთვის როგორც არის ცნობილი, ეს არის გეგმა, ყველასთვის ასეა. მოგეხსენებათ, რომ ფუთისპორტის მხრიდან მე ყოველ შემთხვევაში რამდენიმე განცხადება რამდენიმე წლის განმავლობაში მაქვს მოსმენილი, რომ არსებობს პროექტი, აქვს სურვილი განვითარების, თუმცა აქაც რაღაც კარდინალური ნაბიჯები ამ მიმართულებით უფრო გააქტიურდა ალბათ ეს პროცესი ეხლა. ესეც რას უნდა უკავშირდებოდეს იმას, რომ შესაძლოა გაჩნდეს. თუმცა კიდევ უფრო გააქტიურდება შეგვიძლია მე ვერ შევაფასებ, მე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ამ შემთხვევაში საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება არ არის ჩვენი სფერო, ჩვენი პორტფელი, მაგრამ ამ ნაწილში მე რა თქმა უნდა როდესაც ჩვენ საუბრობთ ფოთის, ბათუმის, თუ ნებისმიერი სხვა ჩვენი ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და არა მხოლოდ პორტების, არამედ რკინიგზის განვითარებაზეც ვსაუბრობთ, ახალი ლოგისტიკური ცენტრების შექმნაზე ვსაუბრობთ და რა თქმა უნდა თუ ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად იმაზე და ამაზე გვაქვს ჩვენს ხედვა და გეგმები, რომ საქართველოს სხვა ადგილი და უფრო აქტიური როლი უნდა დაიკავოს სხვა ლოგისტიკურ ინფრასტრუქტურაში და გახდეს, როგორც მაიკლ პომპეოს განცხადებაც იყო, მხარდამჭერი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ახალი რეგიონული ხაბი უნდა გახდეს. იმ შემთხვევაში თუ ტვირთები იქნება იმ დინამიკით განვითარდება, რა დინამიკაც ჩვენ გვაქვს ახლა და ახალი ნაკადების მომსახურებას შევძლებთ საქართველოს, რა თქმა უნდა, ფოთის სპორტიც უნდა გაფართოვდეს, ბათუმიც და მე მჯერა რომ ამ შემთხვევაში ნამდვილად ყველას თავისი ადგილი და თავისი ნიშა აქვს, იმიტომ რომ აქაც იცით რომ თითოეულ ამ პორტს გარკვეული თავისი სპეციფიკაც აქვს, ხო, ზოგი ნავთობზე უფრო მუშაობს, ზოგი კონტეინერულ გადაზიდვაზე, ზოგი მშრალ ტვირთებზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, ფოთის პორტსაც, ისევე როგორც ბათუმის პორტსაც აქვს უფლება იფიქროს განვითარებაზე. ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან არც ფოთს, არც ბათუმს, არც სხვა ჩვენ საპორტო ინფრასტრუქტურა სახელმწიფოს მხრიდან ისეთივე მხარდაჭერა, როგორც ანაკლის განვითარების კონსორციუმს აქვს მოთხოვნილი, მე ვგულისხმობ თუნდაც 100 მილიონის დაფინანსებას, ახალი გზის მიყვანას, ან ასეთი ტიპის ან კომერციული რისკების რაიმე სახით დაზღვევაზე. აქ ჩვენ საუბარი არ აგვაქვს და სწორედ როდესაც კითხვაა, რომ სახელმწიფო უჭერს თუ არ უჭერს მხარს
ანაკლის პროექტს, აქ ის ნაბიჯები, რომელიც ამ მიმართულებით და ის თანამონაწილეობა თუნდაც რაც უკვე ვალდებულების სახით არის ასახული, ასახავს სწორედ იმ დამოკიდებულებას ანაკლის გასაგებია. ჩვენთვის ნამდვილად თუმცა ეს არ უშლის ხელს ფოთის სპორტის ხო, ვერც ერთი პროექტი ვერ შეუშლის ერთი კერძო ინვესტორის სასარგებლოდ ვერ იქნება, ასე ვთქვათ, დაკნინებული მეორე კერძო ინვესტორის ფუნქციები, თუმცა სახელმწიფოს აქვს სხვა გეგმა, უფრო ბევრად, უფრო სტრატეგიული მნიშვნელობის, უფრო ბევრად პრიორიტეტული ამ სპეციფიკის და ახალი შესაძლებლობის გათვალისწინებით ანაკლის მიმართ და სწორედ ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად, როგორც ვადებში, ასევე ფინანსურადაც დავეხმაროთ. დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, 6 თვე არც ისე დიდი დროა დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და იმედია მომავალშიც იქნებით ჩვენი სტუმარი.